Ცვლილება საქართველოს მთავრობაში პრემიერ-მინისტრმა საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის აპარატის თანამშრომლებს ახალი მინისტრი თორნიკე გორდაძე წარუდგინა. ვანო მერაბიშვილმა ყოფილ მინისტრს გიორგი ბარამიძეს, რომელმაც დაკავებული თანამდებობა 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობის მიზნით დატოვა, გაწეული საქმიანობისთვის მადლობა გადაუხა და ახალ მინისტრს კი წარმატება უსურვა. კურიერის ჟურნალისტი თეონა ცხომელიძე გვერდება პირდაპირ ეთერში. თეონა, თუ გააკეთა უკვე პირველი კომენტარი ახალმა მინისტრმა და რა გეგმები აქვს თორნიკე გორდაძეს? Diac, დღეს სახელმწიფო მინისტრის რანგში პირველი კომენტარი თორნიკე გორდაძემ სულ რამდენიმე წუთის წინ გააკეთა ჟურნალისტებთან. Მან პირველ რიგში მადლობა გადაუხადა საქართველოს პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს ნდობისათვის და მის წინამორბედს გაწეული მუშაობისათვის. თორნიკე გორდაძემ ასევე აღნიშნა, რომ ბუნებრივია კურსი, რომელიც აღებულია, არ შეიცვლება და რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკის მთავარ პრიორიტეტებად ისევ რჩება ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაცია. ასევე თორნიკე გორდაძემ დღეს ჟურნალისტებთან საუბრისას დეტალურად განმარტა ის მიზეზები, თუ რატომ არის ქვეყნისათვის ასეთი მნიშვნელოვანი ამ სტრუქტურებში ინტეგრაცია. როდესაც ვლაპარაკობთ ამ პრიორიტეტებზე, საქმე ეხება პირველ რიგში ძალიან კონკრეტულ მისწრაფებებს. ეს არ არის რაღაც აბსტრაქტული მისწრაფება, საქართველოს ნატოში და ევროკავშირში გაერთიანება, კონკრეტულად თითოეულ ჩვენგანს, საქართველოს მოსახლეობას, თითოეულ მოქალაქეს მოუტანს ძალიან კონკრეტულ სარგებელს. პირველ რიგში ნატოში გაერთიანება ნიშნავს უსაფრთხოებას და უსაფრთხოების გარეშე წარმოუდგენელია საერთოდ მომავალზე ფიქრი, რაც შეეხება ევროკავშირს, ევროკავშირთან დაახლოება და გაერთიანება ევროკავშირში. ეს ამას ექნება უარესად დადებითი გავლენა საქართველოს ეკონომიკურ პოტენციალზე. ეს მოიზიდავს საქართველოში დიდი რაოდენობით ინვესტიციებს, შექმნის ახალ სამუშაო ადგილებს და რაც აგრეთვე არანაკლებ მნიშვნელოვანია, დაამყარებს ევროკავშირის ქვეყნებთან თავისუფალ მიმოსვლას, უიზო მიმოსვლას. ეს ყველაფერი რჩება, რა თქმა უნდა, პრიორიტეტად. Როგორც გითხარით, თორნიკე გორდაძეს დღეს პირველი სამუშაო დღე აქვს სახელმწიფო მინისტრის რანგში. ბოლო ორი წლის განმავლობაში კი ის იკავებდა საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის პოსტს. რაც შეეხება მის წინაბორმეს, გია ბარამიძემ თანამდებობა, როგორც იცით, დატოვა 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობისათვის. გია ბარამიძე ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია ბათუმში.